მოგესალმებით მეგობრებო. დღეს უნდა ვილაპარაკოთ მართლა საინტერესო თემაზე. ღირს თუ არა აწყობა კომპიუტერის 2021 წელს, დიახ, აი ამაზე მინდა საუბარი. ეს ჩემი დესკტოპი არ შემჩნიო, ძალიან გადატვირთული მაქვს ლექციების გამო და ასე შემდეგ უნივერსიტეტში. ხო, ანუ რაზე მინდა დღეს დავიწყო საუბარი, ანუ პირველ რიგში კომპიუტერის აწყობა არის ძალიან კარგი გამოსავალი იმათთვის, ვისთვისაც რენდერებია მთავარი, ვისთვისაც სხვა პროგრამული სამუშაოებია, გრაფიკული სამუშაოებია მთავარი და მთავარია გეიმინგში ძალიან კარგია, იმიტომ რომ მოგიხსენებათ უმეტესი თამაშები არის კატეხილი დღესდღეობით და ძალიან თამაშს ვითამაშებთ დღესდღეობით უფასოდ ჩვენ სისტემებში. მაგრამ როგორც ხედავთ, ეხა წელს შეიქმნა ესეთი სიტუაცია, ანუ წელს რა 2020 წლის ბოლოსკენ სავარაუდოდ უკვე ესეთი სიტუაცია შეიქმნა, რომ ამ მაინინგების კუთხით გაზრდა საკმაოდ ვიდეო ბარათები და ზოგადად ნაწილების. აქედან გამომდინარე, ვისაც მხოლოდ თამაშები გაინტერესებთ კომპიუტერში და ასე შემდეგ და ფულ თამაში ფულის გადახდაზე არ გაქვთ არანაირი პრობლემა, დღეს ანუ უნდა გითხრათ ძალიან კარგი რაღაც, ანუ ვისაც სხვა რაღაც გაინტერესებთ კომპიუტერში, რენდერები, თამაშებს ვერ იყიდით და ასე შემდეგ და გრაფიკა ვერ გამოიყენებთ სხვა თქვენს კომპიუტერებს სხვანაირად, ანუ ის თქმა მინდა ამით ხვდებით ალბათ, ანუ ვისაც მხოლოდ სათამაშოდ არ გინდათ, ასე ვთქვათ, რაიმე კონსოლის ან თუნდაც კომპიუტერის ყიდვა, მაგ შემთხვევაში მომისმინეთ, თუ არა და შეგიძლიათ ახლავე გათიშოთ ვიდეო, თავისას ამაზე არ გაქვთ პრეტენზია. დღეს ანუ ისეთ სიტუაცია დადგა, რომ აღარ გადავიღებ იმის ვიდეოს, რომ ავაწყოთ რაიმე კომპიუტერი, იმიტომ რომ დღევანდელ ფასებს აი ლაგერო გადავხედო, ანუ ეხა განახებთ სიტუაციაზე PC რუმში რა, ანუ უბრალოდ შეხედეთ აი 2020 ლარად როგორი სისტემა იწყობა. ანუ პროცესორი კიდე კაი, ნუ არაუშავს, კარგია, ანუ სხვა ნაწილებს აი თუ შეხედავთ კარგად, არ არის ისეთი როგორიც უნდა იყოს ამ ფაში, ხო, ანუ დაახლოებით წინახევრის უკან როგორი სიტუაცია იყო ამ ხრივ, ბევრს გესოდინებათ, რომ აი ამ ფაში გასლებით ძლიერი სისტემა მოდიოდა, დაჟე RX 580-ს შეგვეძლო ყიდვა სისტემის. მე მიდევს ეს ვიდეო და შეგიძლიათ ნახოთ 2020 წელს როგორი კომპიუტერი შეიძლება რომ აიწყოს. მაგრამ ნუ დღევანდელ სიტუაციაში აგერ კარგად ხედავთ რა სიტუაციას არის, ნუ ისა ხომ ნახავ სხვა იმასას სიტყვაზე უფრო იაფადა 1650 რაც სიტყვაზე როგორი ნაწილებია მაინცა, აი ესეთი ნაწილებია, ну раз ძალიან სუბია მეგობრებო, სანამ ეს მანინგი არის და რაღაც ვიჟენია, ანუ ვერა აწყობთ ისეთ სისტემას როგორიც უნდა იყოს ამ ფასად ჩემი აზრით, ну სხვა არ ის როგორი ფიქრობს, ისეთი კრიზისია ვიდეო კარტების კუთხით, რომ ვერა აწყობთ, ფიზიკურად ვერა აწყობთ ისეთ სისტემას როგორიც კი თან სხვა საიზზე შევიდეთ ისე ვიდეო ვარიანტი. ну აქედან გამომდინარე, ვისაც ეხა სარენდერო დაგინდათ კომპიუტერი და ვისაც მხოლოდ თამაშები გაინტერესებთ, მე პირველად ვამბობ, გახანებული PC-ის ფანი ვარ, ვამბობ რომ უნდა ვიყიდოთ კონსოლი აუცილებლად, უნდა შევიზიოთ კონსოლი, იმიტომ რომ შეიძლება ეს მაინინგის თემა გაიწელოს სადღაც 3-4 წელი და საერთოდ ეგეთი ფასები კონდეს და კონსოლის ყიდვა უფრო მომგებიანი იყოს ამ სიტუაციაში და თამაშებისას შეიძლება ჩაოლოგრივი და მინიმუმ რავი ხა 8 წელი მაინც სხვა თუ არაფერი გარანტირებულად გექნებათ შესაძლებლობა რომ ითამაშოთ ნებისმიერი ახალი თამაში და ნუ დღეს უნდა ვილაპარაკო კონსოლებზე, ამიტომ არ ჩვევია ხოლმე კონსოლებზე საუბარი. აი ალტერნატიული გამოსავალი არის ეს დღესდღეობით, ვისაც თამაშები გიყვართ და ასე შემდეგ, სათამაშოდ მისახი ხა, ვისაც რენდერები და გრაფიკული სამუშაოები გაინტერესებთ, მაგათვის აზრი არა აქვს ჩემს საუბარს.
ну ბევრჯერ ვიმეორებ რატომ და სამ ყველაფერს რა თავი იქნებ ამი გამორჩეს თქო მაინც ვამბობ ანუ Xbox სერია სულ ახალი გამოსული და მეგობრებო აი ნებისმიერ აი რას გიახ წეგან განახეთ აი ამ ფასად შეხედეთ 2037 ლარიდის აი 1650 როგორ სისტემა სად GTX 1050 რა ჩემი ფეხებია საერთოდ ესეთ ფასად არ ვიცი ну ყველაზე кайი варіантია აი ეს კონსოლი მეგობრებო აი ამ ფასად იმიტომ რომ ნებისმიერ რამეს ითამაშებთ რა ვიცი ხა PS5-ის ექსკლუზივი მართალი არ იქნება მაგრამ მაღაზიას ვილაპარაკებ ახას ბევრი კარგი ექსკლუზივი გამოვა როგორიც არის Forza 5 და ну რეისინგებში მოკლედ ყოველთვის ჯობია Xbox-ი PS5-ს ну სხვა თამაშებში რა თქმა უნდა PS5-ი მე მირჩევნია პირადად და ნუ ახას აქვს თავინათი ექსკლუზივები რა თქმა უნდა აგერ მონასმებს შეხედე GDDR6-ის მემორია Ryzen Zen 2-ზე მუშაობს ნუ ალტაში ვნახე ყველაზე ილაფად და ამიტომ შემოვედი აქ 8 ბირთვი აქ 16 ნაკადი 3600 მეგაჰერცი NVMe SSD-ა 512 GB-იანი 8 კარ რეზოლუციაზე შეიძლება ყურება ნუ ისე შეგახსენებთ რომ 1440p-ზე ანუ 4K-ში უშვებს თამაშებს ჩვეულებრივ რაც აი ამ ფასად ვერსერტი კომპიუტერი აი ვერსერტი კომპიუტერი ვერ გაუშვებს ისე თამაშებს როგორც Xbox Series S-ი მეგობრებო და ნუ ყველაფერი აქვს ძალიან კარგი თან პატარაა ძალიან დიდი არ არის და ნუ 10 GB-ი აქვს RAM-ი დღესდღეობით და ნუ იძლევა ძალიან კარგ ოპტიმიზაციას თამაშებში რა თქმა უნდა 120 FPS-ით დაჩეგვილი თამაში გააჩნია თამაშს ნუ ყველაზე კარგი ვარიანტი არის ეს იმიტომ რომ თლიანად Xbox-ის სისტემას ოპტიმიზაციას უკეთებენ თამაშებზე ნუ Windows-ში კიდე რაღაცები დატვირთვები გვაქვს ჩვენ ალბათ ის თქმე ნუ სხვადასხვა სერვისი მუშაობს აქ მარტო მუშაობენ იმაზე რომ თამაშებმა გაუშვას ასე თქვა გაწუროს თავინათი შესაძლებლობა მთლიანად Microsoft-ს ეს არ შეიძლება მოიხსენებათ Xbox One-ი უკვე ძალიან მოძველებულია და მაღაზია საუბარი უკვე ზედმეტია აგერ 2021 წელია და აი ამ ფასად ჩემი სიტყვები აი ხა დაიმახსოვრეთ ვერსერტ კომპიუტერს აი ამ სიცილიელისას რაც ეს კონსოლია დღესდღეობით აი ხა ამ ვიდეოს მოსავწერ ვერა ასყოფთ ვერანაირად ეს პირველი ხა გადავიდეთ შედარებით ზვირიან სიტუაციაზე მეგობრებო შედარებით ზვირიანი არის PS5 მეგობრებო რა თქმა უნდა ნუ აბა ახას ნახავ PS5-ის ფას შეიძლება უფრო იაფი იყოს ნუ არ ვიცი ვაუნდოდ PS5 გინდა ნუ PS5 ახ არა ნუ ასე თუ ისე შემოვა ალბათ PS5 კიდე დაემატება game zone-ში ნუ იქამდე ფასი არის 2200 ლარი და ნუ PS5-ის მონაცემებს რაც შეიძლება ამის მონაცემებს სადგან ახოთ აი ну даулинг вот рано 2000 лара чоулобу შეიძლება амис კიდევ 2200 лара максимум а შევალა бараუ сах университетის რაღაცა გახსნილი ეს ხუთი ფასი და PlayStation-ი და ახლახოს PlayStation-ი ოთხი აქვს ჯერ მარტო кай ну спецификациясы канахев фамисас аусилеблад ну შეუდი ვარაი აქ 13 წესიერი საიტი არ არის რომ ნახო აი ოფიციალურ საიტზე მან შევიდეთ ან ვიკიპედიაში მან შეიძლება გქონდეთ ამის მონაცემები ასე ვთქვათ hardware-ს ჩავწერ, რამეს ვშალობ. ხო, ну, მოკლედ აი, აგერ არის მონაცემები. RAM-ი აქვს 16 GB. და ну, აქ რა ვიცი, წესიერად მაინც არ მოვაგდო, ну, ასე თუ ისე. აი, აქ არის ხო, ну, ზის ნახე. აი, ვერსერტი კომპიუტერი ამ ფასად დამინჯერეთ
არ იქნება იმის ძლიერ ხელთღობით რაც არის ეს და ნუ სულ ეს მინდოდა რომ მეთქვა ნუ 2350 რა ხედავთ ალბათ RTX 1060 და სადა PS5-ის მონაცემები რომელიც 4K 60 FPS-ით უშვებს თამაშებს ნუ ხელთღობით კონსოლი უფრო მომგებიანი გადაწყვეტილება იქნება ჩემი აზრით ვიდრე კომპიუტერის შეძენა სულ ეს იყო რომ მეთქვა მეგობრებო ნუ ხედავთ აღარ მონაცემებს ძალიან კარგი მონაცემები აქვს რა თქმა უნდა და ნუ ვერც ერთი აი კომპიუტერზე უნდა გქონდეს აი ესეთი მონაცემები რომ PS4-ს უფრო სწორად დაჯობოს ადუბოს რა კონკურენცია გაუწიოს ასე ვთქვათ ну ყველაზე კარგი მონაცემები აქვს დღესდღეობით აი ამ პლატფორმას RTX-ის მხარდაჭერას აქვს თუ არ ვხდები რაღაც თამაშებში და ნუ კარგად დაფიქრეთ მეგობრებო ჩემ ლაპარაკებზე წარმატებებს გისურვებთ და შეხვედრამდე არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა